Илья სახელმწიფო უნივერსიტეტი 2022 წლის გაზაფხულის სემესტრს 21 მარტს დაიწყებს. Газапхули семестрисთვის უნივერსიტეტის შესაძლებლობას გაძლევთ შეარჩიოთ სწავლების ისეთი ფორმატი, რომელსაც უფრო უსაფრთხოდ მიიჩნევთ, ან რომელიც უფრო მოსახერხებელია თქვენთვის. Университетის аудиториების ახალი ტექნოლოგიური აღჭურვილობა იძლევა შესაძლებლობას აუდიტორიაში მიმდინარე ლექცია ერთდროულად იყოს ხელმისაწვდომი როგორც ფიზიკურ სივრცეში დამსწრეებისთვის, ისე ონლაინ, იმ დამსწრეებისთვის, რომლებიც პლატფორმა Zoom-ით დისტანციურად ჩაერთვებიან ლექციაზე. Курсების ის ნაწილი, რომელიც პრაქტიკული, ლაბორატორიული სწავლების კომპონენტს არ გულისხმობს, დაიყოფა ორ ნაწილად. Курсები, რომლებიც ხელმისაწვდომი იქნება როგორც ონლაინ, ისე ფიზიკურ სივრცეში და გეკნებათ შესაძლებლობა მისი გავლის სასრული ფორმატი აერჩიოთ და курсები, რომლებიც წარიმართება მხოლოდ ონლაინ რეჟიმში. Ორივე ფორმატში, როგორც ონლაინ, ისე ფიზიკურ სივრცეში ხელმისაწვდომი იქნება იმ курсების უმეტესობა, რომელთაც არ ყავს 60 მსმენელზე მეტი და რომელთა ლექტორები, პროფესორები რისკ ჯგუფში არ არიან. Აღნიშნული курсის ფიზიკურ სივრცეში მიმდინარე ლექციები პარალელურ რეჟიმში ხელმისაწვდომი იქნება დისტანციურადაც პლატფორმა Zoom-ით. Лекторთან ინტერაქციის შესაძლებლობა ექნება ყველას, როგორც ფიზიკურ სივრცეში მყოფ სტუდენტს, ისე Zoom-ით ჩართულ სტუდენტს. Холод онлайн, Zoom-ისა და სხვა დისტანციური პლატფორმების გამოყენებით ხელმისაწვდომი იქნება ის курсები, რომელთაც 60-ზე მეტი მსმენელი ყავს, ან და курс უძღვებიან და курсის ფარგლებში ლექციებს ატარებენ რისკის ჯგუფში მყოფი პროფესორები და ლექტორები. 2020-21 წლის მსგავსად კვლავ ფიზიკურ სივრცეში ჩატარდება ყველა ის კურსი, რომლებიც პროგრამით გათვალისწინებულ კომპეტენციებზე გასასვლელად საჭიროებს პრაქტიკულ, ლაბორატორიულ სწავლებას. ქვეყანაში არსებული რეგულაციებისა და საუდიტორიო სივრცეების გამოყენებაზე დაწესებული შეზღუდვების პირობებში, სასწავლო აუდიტორიების შესაბამისი ტექნოლოგიური აღჭურვის შედეგად ფიზიკურ სივრცეში ჩატარდება სალექციო კურსების დაახლოებით 40%. Университетში მოსული სტუდენტი გარშემო მყოფებისა და საკუთარი უსაფრთხოებისთვის გაივლის დეზობარიერს და სავალდებულო თერმოსკრინინგს. ვალდებულია ატაროს პირბადე და დაიცვას სავალდებულო დისტანცია. Ყოველი ლექციის დასრულების შემდეგ აუდიტორიები განიავდება და სველი წესით დასუფთავდება. Სტუდენტი გარდა სალექციო სივრცისა, ვალდებულია პირბადე ატაროს საერთო სივრცეებშიც, ბიბლიოთეკასა და უნივერსიტეტის რესურს ცენტრებში, დერეფანში. Მოუთმენლად ველით თქვენთან შეხვედრას და გისურვებთ ჯანმრთელობას. Შეგახსენებთ, რომ ვაქცინაცია პანდემიის დასრულებისა და ცხოვრების ნორმალური რეჟიმის დაბრუნების ერთადერთი გზაა.